მოგესალმებით, შემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით აროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს გაშლა ასეთ თემაზე. რამდენად აფასებს კონკრეტული პიროვნება თქვენს სიყვარულს მის მიმართ? აბა ნახოთ. რამდენად აფასებს? ხო არიან ადამიანები, რომ სარგებლობენ, ხო, ჩვენი სიყვარული, ჩვენი კარგი მიდგომი, ჩვენი სიკეთით, რამდენიც გინდათ. ასეთი ადამიანები ძალიან ხშირად ხვდებიან. აი, საინტერესოა ახლა ის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რამდენად აფასებს თქვენს ამ სიყვარულს მის მიმართ. აი, რა გზნობასაც თქვენ იჩენთ მის მიმართ. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ყვებით მას სულით, გულით, საკუთარ თავს ჩუქნით, გზნობებს ჩუქნით. აბა ნახოთ, როგორ ხედავს, როგორ აფასებს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს გრძნობებს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ლენორმანი, რამდენად, ესე იგი, რამდენად აფასებს, როგორ აფასებს ჩაფიქრებული პიროვნება აი თქვენს გრძნობებს. აბა ნახოთ. ჯერ ნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას. ნახოთ, აბა. ამოვიდა რვიანის ხმლების რვიანი. ხო, აქ რაღაც ცოტა პრობლემური ურთიერთობა ჩანს. პირველი ვარიანტისთვის რაღაცაშია საქმე. ამოდის მამაკაცი, შემდგარი პიროვნება, სხვადასხვაგვარი კარგი პიროვნება, ეს არის ჩემი საყვარელი არკანი და მოიაზრება მის მიღმა. ძალიან ერთგული მამაკაცი, სერიოზული, როგორც ოჯახის მამა, როგორც ოჯახის მეუღლე. ამ კაცს არ აინტერესებს, იცით, აი ესე გართობა. გართობა არ აინტერესებს. ის ფულს არ დახარჯავს სხვა ქალში. ამ ფულს მოახმარს თავის ოჯახს, თავის შვილებს, თავის ცოლს. იმიტომ რომ ეს არის მისი. ძალიან მესაკუთრეა აი ეს პიროვნება, ესეთი პიროვნება მესაკუთრე და არის ძალიან კარგი დამცველი თავისი ოჯახის და პატივცემს თავის ოჯახს, თავის ცოლს, თავის შვილებს. მე არ ვიცი ახლა, ალბათ საუბარი მაქვს ოჯახზე? დაოჯახებული წვილია, ნეტა ეს. რაღაც ინფორმაცია წამოვიდა ისეთი. შემდეგ ნახოთ, აბა. აი აქ ჩანს რაღაც ფუძე, ძალიან ისეთი მყარი გრძნობა. მაგრამ აი ეხლა როგორ ხედავს? ეხლა ხედავს რაღაცა კონფლიქტს. შეიძლება ვინც ეხლა მიყურებს, ხო? შეიძლება რაღაც დაძაბული სიტუაცია აქვს აი ეხლა ამ პიროვნებასთან. რაღაც შეიძლება ოჯახში. მე მგონი ეს არის უფრო დაოჯახებული ქალბატონისთვის. დაოჯახებული ქალბატონისთვის, რომელსაც ეხლა ამ ეტაპზე აქვს რაღაცა პრობლემა ოჯახში. არი ნერვიულოთ ქალბატონო, ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ ისეთი მეუღლე გყავთ, რომ არაფერი სანერვიულო არ გაქვთ. აბა ვნახოთ, თქვენი მეუღლისგან გრძნობები. თქვენი მეუღლისგან გრძნობები აქ ჩანს. ამოვიდა აქ, ესე იგი, ასეთი არკანი, ათიანის მონეტები. ათიანის მონეტების ათიანი, ეს არის ოჯახის არკანი. ეს არის უძრავი ქონება, ძირი, ფუძე, ოჯახი, რაც კი მოიაზრება საერთოდ ოჯახთან. აქ თქვი კიდევაც თქვენი მეუღლის ფიქრები. ოჯახს არ ცდება. მხოლოდ ოჯახი, მხოლოდ ოჯახი, მხოლოდ ოჯახი. ეხლა მე მაინტერესებს, აი თქვენი ფიქრები საით არის? საით მიდის თქვენი ფიქრები? თქვენი მეუღლე კი თავის ადგილზე ძალიან კარგია, როგორც მეუღლე, როგორც мама. მაგრამ თქვენი ფიქრები საით მიდის? თქვენ გაღიზიანებთ თქვენი მეუღლე, ჩემო კარგო, ბუნებრივია, ესე ხდება. საერთოდ არ უნდა გადაყვერა ადამიანს. როცა გადაყვები, ხო, ის უკვე ჩათვლის, რომ აი ესე უნდა იყოს, მე კარგი ვარ, მე ვიმსახურებ ამას და ის რატომაც არა, იმან უნდა გამიკეთოს, იმიტომ რომ მე ვიმსახურებ. ასე არ არის, ჩემო კარგო, თქვენ გადასარევი მეუღლე გყავთ, მაგრამ თქვენ ეს არ მოგწონთ, იმიტომ რომ მოგბეზრდათ. გაუფერულდა ეს უკვე ყველაფერი, გაცივდა სარეცელიდან დაწყებული ყველაფერი გაცივდა და თქვენ მიეჩვიეთ უკვე აი ამ ფუფუნებასაც კი მიეჩვიეთ და იმან უკვე ფასი დაკარგა თქვენ თვალში. აბა ნახოთ, შემდეგ რა ხდება? რა ხდება?
Marțină plangze. Tkvens mkhares, amudis dadzabuli situația. Ეს არის ლოგიკა, აზროვნება, თითქოს აი რაღაცა ჩაგეჭედათ, იცით, რაღაცა ძალიან ამღრეული გაქვთ თქვენ, აზროვნება, გონება, რაღაცა არასწორი გზით მიდის თქვენი ფიქრები. Რაღა ტომღაც, რაღაცა ხდება. Შეიძლება ისეთ ასაკში ხართ, როცა აი რო თქვენ ჰორმონალური ძვრები, რაღაცა უფრო მეტი სექსი გინდათ, მეტი ინტიმი გინდათ და ამ დროს ნუ მეუღლე, რომელსაც სხვა პრობლემებიც აქვს, ნუ გამორჩა მხედველობიდან აი ეს თქვენი ინტერესი და ეს თქვენი მოთხოვნილება ხდება ასე. Აბა ვნახოთ, თქვენი ფიქრები საით მიდის. Საით მიდის თქვენი ფიქრები, ამდენი ხმლები, მე არ ვიცი პირდაპირ. Ამდენი ხმლები. Ვიღაცა გიშლით, ვიღაცა ქალი გიშლით ნერვებს. Ქალბატონი, შეიძლება ითქვას, რომ აი ბედნიერებაში გიშლით ხელს რაღაც. Და ენერგიას გართმევთ. Აი ეს ვიღაცა ქალბატონი. Ეს ქალბატონი არ არის პატარა ასაკის, მინდა გითხრათ. Ქალბატონი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ აქვს და ძალიან ყოფს ხვირს სხვის ცხოვრებაში და ცდილობს, რომ გარკვეულწილად დაშალოს კიდევაც, დაარღვიოს, დაშალოს ურთიერთობები, დაანგრიოს ოჯახი და ასე შემდეგ. შეუძლია ამ ქალბატონს. Მინდა გითხრათ, რომ შეუძლია და ფრთხილად იყავით. Ფრთხილად იყავით ამ ქალბატონთან, იყავით ძალიან კარგად. Ძალიან თბილად, ძალიან პოზიტიურად, მეტი სიყვარულით, მეტი სითბოთი და მეტი სიკეთით დადექით ამ ქალბატონთან. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ოჯახის დანგრევის საშიშროების ქვეშ იმყოფებით. იმიტომ რომ აქეთ მხარეს, აი მინდა გაჩვენოთ. აქეთ მხარეს არის ქალბატონი, ცისა მეუღლის ქალის, ესე იგი, ანუ ქალის აზრები და ფიქრები. და რაც შეეხება ამ ქალის მეუღლე არის შესანიშნავი ადამიანი. ესე იგი, ვინც ახლა მიყურებთ თქვენ ქალბატონო, თქვენს გასაფრთხილებლად ვამბობ, რომ ოჯახში ყავთ, არ ვიცი, შეიძლება ეს დედამთილია, შეიძლება დედა თქვენია, ვიღაც ასაკოვან ქალს მოეფერეთ და უყვავეთ, რომ ენერგეტიკულად, მენტალურად, აი ენერგოინფორმაციული ველი საშუალებით, თუ რა ვიცი, თავისი აზრებით, ტელეპატიურად არ დაგინგრიოთ ეს ოჯახი, იმიტომ რომ იმდენად დიდი უარყოფითი ენერგია მოდის თქვენკენ, აი ამ ოჯახის რაღაცა ის უნდა, რა ქვია, დესტრუქცია, ასე ვთქვათ. დესტრუქცია. რამდენად საშიშროებაშია თქვენი ოჯახი, აი ასეთი დესტრუქციული ენერგიებისგან. აბა ნახოთ, აი რამდენად საშიშროებაშია. საშიშროებაშია, მინდა გითხრათ, გზების გაყოფა ჩანს თქვენსა და თქვენს მეუღლეს შორის, ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. Გაუფრთხილდით თქვენს მეუღლეს, ხელი ჩასჭიდეთ, მოეხვიეთ, მოებღაუჭეთ და არ გაუშვათ ხელიდან. ეს არის პირველი ვარიანტის პასუხი და მოდით აი ასე არ დავამთავრებ, იმიტომ რომ ცოტა მომავალსაც გეტყვით. მომავალს გეტყვით. პირველი ვარიანტისთვის, მომავალი, თქვენი მომავალი, აი მაგალითად 2 წელი, 2 წლის მანძილზე თქვენი მომავალი. 2 წლის მანძილზე პრობლემა ჩანს. ურთიერთობაში ლაპარაკი ჩანს თქვენს ირგვლივ, ადამიანების თვალები გიყურებენ, განსაკუთრებით 2 ადამიანი. მონეტების 7-იანი. ეს არის, იცით რა, აი ეს არის საქმე, ურთიერთობა, რომლისგანაც თქვენ გინდოდათ რაღაც უფრო მეტი მიგეღოთ. Da, აქედან გამომდინარე თქვენ უკმაყოფილო ხართ, რომ არ ჩანს ის მეტი, გესმით? Არ ჩანს ის მეტი და აი ეს არის, აი ამ უკმაყოფილებით მოდიხართ და ცხოვრობთ. Აი თქვენი მომავალი, კი ბატონო, ეს სწორედ უკმაყოფილებაში ხომ არ იქნება ადამიანი, ხო? გამონათება ხომ არის? Ძალიან კარგი გამონათება ჩანს თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ითქვას რაღაცა ახალი იწყება, ახალი ეტაპი. Da, ეს თქვენზეა დამოკიდებული ახალი პოზიტივი და რჩევა ტაროსგან თქვენთვის.
არჩევა ტაროსგან. Aravitari, uarqopiti azrebi ar gaatarot, ai tken gaqt sadaveebi khelt, rom imokmedot upro gonivrulat da miudget აიმ ნეგატიურ უარყოფით ადამიანებს, ვისაც ფიქრობთ, რომ თქვენი ოჯახი ცუდი უნდა, ვისაც ფიქრობთ, რომ თქვენთვის ცუდი უნდა. Მოდით რა შეიყვარეთ ეს ადამიანები, დაიმეგობრეთ, იზრუნეთ მათზე, რომ აი ის ნდობა თქვენს მიმართ რაც აქვთ ხო, აი რაღაც უარყოფითი ნდობა შეიცვალოს პოზიტიურით, კეთილად დადგნენ თქვენს მიმართ, გესმით? Ეს არის ყველაზე უმოკლესი გზა იმისათვის, რომ თქვენი ოჯახი, თქვენი ცხოვრება უფრო მეტი ნათელი სხივებით აი აივსოს და შენარჩუნდეს ფაქტიურად ოჯახი და თქვენი აი ეს კეთილდღეობა, რაც დღეს გაქვთ. აი ესეთი პასუხია პირველი ვარიანტისთვის. Და პირველი ვარიანტი იყო დაოჯახებულ წყვილზე. მეორე ვარიანტი, როგორ აფასებს კონკრეტული პიროვნება თქვენს გრძნობებს. Ეს გრძნობას თქვენ სიყვარულს მის მიმართ. აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი. აქ ჩანს ერთი წამით, აქ ჩანს რაღაც ტუზის, ხმლების, ისა კვეთხების ტუზი. Aha, ძლიანი. Კი ბატონო, ეხლა ვიგეტყვით, გაგიშიფრავთ, შვიდიანის თასები ჩანს აქ. თქვენი გრძნობები ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ არის ძალიან ძლიერი, ძალიან გიყვართ ჩაფიქრებული პიროვნება. Da, იცით რა არის, აი არ გაქვთ თქვენ აი ეს სტატუსი ჯერ აი ამ ურთიერთობაში მოპოვებული, არ გაქვთ ის სტატუსი, რომ თქვენ უფრო თამამად იმოქმედოთ. Ანუ მე რა სტატუსზე მაქვს საუბარი? Არ ხართ მისი მეუღლე, გესმით? Მისი მეუღლე რო იყოთ, აი სულ სხვანაირად იქნებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ თქვენ ხართ მის ცხოვრებაში ეხლა ამ ეტაპზე ცოტა აი ესეთნაირად. Თქვენი გზნობები ან უმაღლეს დონეზე, კი ბატონო, ჩანს ეს ხმლების ექვსიანი. Ეს ჩანს რაღაც ისეთ მიგრაციას, თითქოს რაღაც სიტუაციიდან გასვლას. ნახოთ აბა, ვინ გადის თქვენი ცხოვრებიდან. ნახოთ აბა, რაღაცა პრობლემური ურთიერთობა ჩანს ამ პიროვნების მხრიდან. Არა, აშკარად ეს პიროვნება ვერ აფასებს თქვენს გრძნობებს სათანადოდ. მოდით ამ პიროვნების გრძნობები ვნახოთ, თქვენს მიმართ ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები. აქ ამოვიდა მონეტების 9. აი ხომ ხედავთ, ნახეთ, ამოვიდა კარმული არკანი და ეს გაფრთხილებთ თქვენ, რომ დაფიქრდეთ, რაში უშვებთ შეცდომას. კარმული არკანი, რაში უშვებს შეცდომას ჩემო კარგო? დაფიქრდით, გადაფასება მოახდინეთ თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. კონკრეტული პიროვნების გრძნობები, აქ ჩანს კვერთხების მამაკაცი, ეს მოიაზრება როგორც საყვარელი პიროვნება, მამაკაცი. Ну, კარგად გრძნობთ თქვენ თავს ამ პიროვნებასთან, მინდა გითხრათ, რომ ბედნიერად გრძნობთ თავს და ბევრი ბედნიერი წუთი გააკავშირებთ ამ პიროვნებასთან, მაგრამ ეხლა რაღაც ისე ჩანს ამღრეული სიტუაცია და ინფორმაცია, რაღაც ისეთი ინფორმაცია მოდის და აქაც ჩანან აი ისეთი არაკეთილმოსურნე ადამიანები, რომლებიც შორიდან ტელეპათიურად ენერგეტიკის აი ენერგეტიკულად, იცით, აი უარყოფით ენერგიებს აგზავნიან თქვენკენ, რაც გარკვეულწილად მოქმედებს, რა თქმა უნდა, თქვენზე, თქვენს ურთიერთობაზე, აბა რა მოქმედებს. თქვენი მომავალი, აი ესე ჩანს. ვნახოთ თქვენ ერთად როგორ გხედავთ ტარო. მონეტების 10-იანი.
თქვენ ერთად როგორ ხედავთ? ხედავთ თქვენ ერთ ოჯახად. Ერთ ოჯახად ხედავთ, მაგრამ აქვე არის კიდევ კარმული ციფრი, რვიანი. Akat, didi siptchilit unda gaiarot tkvenes gza. Saqiroebs tkveni dapikreba. Da amovida shemdgari pirovneba tkvens gverdit, aba vnakhot ai moichkaris tkvenken ragat sasauli ketili ambavi. Nakhet shekhedet. Sul tsiteli arganebi, sul. Ertaderti ai es amovida. Ეს რაღაც ცოტა დროებითი გასვლა ჩანს, შეიძლება ეხლა არის ეს რაღაც გასვლა კონფლიქტის ზონიდან, შეიძლება პაუზა იყოს თქვენს ურთიერთობაში, ეს იმიტომ გამოჩნდა. Მოდი ეს დავმალოთ, აი ასეთ ნაირად რომ ამან არ იმუშაოს. Და ესე დავდოვოთ წითელი არგანები. Აი ესე. Მოიჩქარეს თქვენკენ ბედნიერება, ძალიან კარგი ამბავი, ფუძესთან დაკავშირებით, ოჯახთან დაკავშირებით, ოჯახის შექმნა, ფაქტიურად ეს მონეტების ათიანი ამოვიდა და ოჯახების და აი ბედნიერება, მეტი რა გინდათ? Ტუზის მონეტები, მონეტა. ბედნიერება. Და მზის ენერგია. Აი ესეთი პასუხი იყო მეორე ვარიანტისთვის, ჩემო კარგებო, მე მგონი, რა ვიცი, კარგი იყო პირველი და მეორე ვარიანტიც. Da, იცით რა არის ხო? პირველ ვარიანტში, ხო ნახე რა განსხვავება იყო პირველსა და მეორე ვარიანტ შორის. Ჩვენ საუბრობთ რამდენად აფასებს ეს კონკრეტული პიროვნება თქვენს გრძნობას, ხო? Პირველ ვარიანტში ძალიან კარგი მამაკაცი ჩანდა მეუღლის სახით, რომელიც აფასებს თქვენს გრძნობას. Კი ბატონო. Მეორე ვარიანტში თქვენი გრძნობა მაინც ამათ ისეთი დაფასებული არ არის ამ პიროვნების მხრიდან. Magram დაოჯახება მაინც ჩანს. Ну, раз визавт ехла, ყველას ერთნაირად არ შეუძლია გრძნობების გამოხატვა. Ხო, აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგებო. Მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ. Ეს იყო საჯარო გაშლა, ზოგადი გაშლა, ზოგადი მიმოხილვა. Da, ვისაც ქნებავთ პერსონალურად აროს გაშლა, უფრო ზუსტი ინფორმაცია თქვენთვის, კონკრეტულ თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად არო. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც და იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, მომწეროთ და იქვე მოხდება იმ აპლიკაციებში მოხდება ვიდეოს არის დაკავშირება თქვენთან. Ასეთნაირად ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.